Shinagan Sakmata Samanisos Mimartav Sakal Hodam Soli Argamuik and Ozala Namohan, Shininolom Jaria Moto, that's Gomelaurisuts, Kabastavi Sheikh, Auswitarebis, Hello Nures Galatis, Ganuzun Osgadad Gilebisargen, a sopal Namahalis Mimartulabit, Argamuik and Osignalis Champ Shobi, Aparatura, that's Hell Shows, Lismosaklobis in Pormirebas, Mim Dinar, Molinebishes, Hebda Mulap Arakabiats, and most Axebis Monats Eleptan. Ombudsman, expert Abisad Gilobrivis, the Medis Sashualabit in Tarobas. Საჯარო დისკუსიას თავაზობს. Gumatis დასახლება კი რიონის ხეობის მცველების პროტესტის ახალ კერად იქცა. Იმის გამო რომ ხეობაში დიდი რაოდენობით მობილიზებულმა სამართლა დამცველებმა ჰესის მოწინააღმდეგეებს ნამოხალის მიმართულებით გადაადგილების უფლება არ მისცა. Უწყვეტი პროტესტის მონაწილეებმა დამატებითი კარავი იმ ადგილას გაშალეს, სადაც თავისუფლად გადაადგილების უფლება ეძლევათ. Აქციის პარალელურად ხეობაში ისევ რჩება სპეცდანიშნულების რაზმი, მიყვანილია წყლის ჭავლის მანქანაც. Რა ხდება გუმათ დასახლებაში. Irakli Vachiberadze შემოგვერდება პირდაპირ ეთერში. Გისმენთ Irakli. Кети რიონის ხეობაში გუმათის დასახლება პროტესტის კიდევ ერთ კერად იქცა. Რიონის ხეობის მცველებს იმის გამო რომ ნამოხვანის მიმართულებით არ უშვებენ, აქტივისტებმა გადაწყვიტეს რომ კარავი სწორედ გუმათის დასახლებაში იმ ადგილზე დადგან, სადაც აქ თავისუფლად გადაადგილების უფლება აქვთ. Მე ოპერატორს ვთხოვ კადრში გვაჩვენოს კარავი, რომელიც სამოქალაქო აქტივისტებმა რამდენიმე წუთის წინ განათავსეს და აქ იქნება მანამ ვიდრე პოლიცია ამ ადამიანებს ნამოხვანის მიმართულებით გადაადგილების უფლებას მისცემენ. Paranalurat ki protesti ისევ გრძელდება, ისევ არის გადაკეტილი პერიმეტრი და სამართა დამცველები არაძლევენ აქ შეკრებილ ადამიანებს იმის უფლებას, რომ მივიდნენ ნამოხვანის მიმართულებით და იქ გამართონ საპროტესტო აქცია, რადგან როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, სწორედ თურქული კომპანია ამ წუთებშიც ახორციელებს მოსამზადებელ სამუშაოებს. Აქ შეკრებილი ასეულობით ადამიანის ერთადერთი და მთავარი მოთხოვნა არის ის, რომ არა შენდეს გიგანტური ჰესი. Ჩვენ ჩავწერეთ რესპონდენტები, რომლებიც ამბობენ, რომ მათ სურდათ ნამოხვანის მიმართულებით გადაადგილებულიყვნენ, თუმცა პოლიციამ უთხრა, რომ რადგან აქ არის შეკრებილი ასეულობით ადამიანი, უსაფრთხოების მიზნით მათი გადაადგილება ვერ მოხდებოდა. რიონის ხეობის მცველები პოლიციას დაემორჩილა, შეიძლება ესე ვთქვათ, და ორგანიზატორებმა გადაწყვიტეს, რომ პროტესტის მუხტი გუმათის დასახლებაში გაგრძელდება. Ამოდენობით ხალხს იმ ხეობაში ფიზიკურად შეუძლებელია მოსალოდნელი ესკალაციების დაპირისპირების თავიდან აცილების მიზნით მიზანშეწონილია კანონ პოლიციის შესახებ სრულიად ლეგიტიმურად ამისი უფლება გვაქვს და ვიცავთ საფრთხიდან თავის აცილების მიზნით. Პრიტი ადამიანებს აკრძალულია თქვა დაადგილება და მოვითხოვთ რის საფუძველზე ხდება ეს არგუმენტი იმისი რომ დაპირისპირება არ მოხდეს ხეობაში ეს არ არის იმიტომ რომ 71 დღეა ჩვენ ვართ ამ ხეობაში და დაპირისპირებას არ ვქნით და არ ვიწვევთ მიზანმიმართულად და შეგნებულად. ვაპროტესტებ არა ნამოხვან ჰესს, არა მიწების გაყიდვას, არა საქართველოს გულის დაჯიჯგნას. Ვაპროტესტებ ამას და ვარ ჩემი ხალხის გვერდით. Ვერ ვეგუები ჩემი მიწაწყლის ასეთ გაყიდვას და დანაწევრებას. Გზები გადაკეტილია, ფეხით მოგიხდათ? ფეხით მოვედი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მქონდა ცნობა, რომ პოლიცია არ ატარებს ავტომანქანებს. ჩემი მოთხოვნა სწორედ ეს არის, გზაზე გადაადგილების უფლების შეზღუდვა ყოველგვარი ამ საგანმანათლებლო მიცემის გარეშე. Რაც არის კონსტიტუციური დარღვევა, კონსტიტუციური უფლებების დარღვევა და ეხა შეუძლებელი ადამიანს ამაზე რეაქცია არ იქონია. ამას შემიძლია დავარქვა ოფიციალურად ოკუპაციის გამოცხადება, იმიტომ რომ ასე აშკარად ყოველგვარი მიზეზის გარეშე მოსახლეობას აუგრძალო თავის სახელმწიფო გზაზე, თავის ტერიტორიაზე სიარული, იმ შემთხვევაში შეგიძლია თუ ეს აღარ განიხილავს სახელმწიფო ამ ტერიტორიას საქართველოს საკუთრებად. ეს პროცესები ისევე გაგრძელდება, როგორც დავიწყეთ ეს პროცესები და არ გაჩერდება, ამას წყალი არ გაუვა, იმიტომ რომ ხალხი არის იმ ადგილზე, სადაც უნდა იყოს და სადაც არის სიმართლე. Და კონკრეტულად ამ შემთხვევაში, რომ ეს ძალისმიერი მეთოდებით ცდილობენ, რომ დააშინონ ხალხი გუშინდელი ის ამონაწერი ქვით არის ჯარიმებისა, რაც გონიათ, რომ დააშინებს ხალხს, არ დააშინებს. Ჩვენ ყველას აქ შეკრებილებს გვინდა, რომ საქართველო იყოს ენერგოდამოუკიდებელი მართლა და ჰქონდეს ბევრი ჰესი, რაც შეიძლება, მაგრამ არა სიცოცხლის რისკის ხარჯზე, არა კაბალური პირობების ხარჯზე, მაშინ როდესაც ჩვენს მიწას და წიაღისეულს უსასყიდლოდ გადავცემთ. Არა აქვს მშობა ვის 1, 2 და 5 ადამიანს გასამდიდრებლად, არ შეიძლება რომ საქართველოს გადავაქციოთ შახტად.
აქციაზე ასევე გაკეთდა სამართლებრივი განცხადებები არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ამბობენ რომ ის რომ პოლიციამ ამ ადამიანებს აუკრძალა გადაადგილება ეს არის არაკონსტიტუციური ეს არის ადამიანის უფლებების უხეში დარღვევა რის გამოც შესაბამისმა პირებმა ამის გამო პასუხი უნდა აქონ მიმდინარე პროცესებს ვაკვირდებით ბუნებრივია და ეს დაკვირვება გაგრძელდება ამ კონკრეტული მომენტისთვის ჩვენ მიგვაჩნია რომ გადაადგილების შეზღუდვა ეს არის თავისუფლების უფლებაში ეს არის ძირითადად გამოხატვის თავისუფლებაში და შეკრების თავისუფლებაში ჩარევა და მოუწოდა კიდევაც სახალხო დამცველმა რომ უზრუნველყონ ეს გადაადგილების თავისუფლება და მიეცეთ მათ შესაძლებლობა იმისა რომ შეიკრიბონ და თავისუფლად გამოხატონ თავიანთი მოსაზრებები სახელმწიფო საკუთარ მოქალაქეს პოლიციური ძალით და საპოლიციო ტექნიკით პასუხობს და იცავს ინტერესებს აი ამ დიდი ფულის სახალხო და საზოგადოებრივი ინტერესების წინააღმდეგ. ხედავთ რომ სახელმწიფომ საბოლოოდ და ცხადად თქვა უარი ყველა პოლიტიკური თუ სამართლებრივი ინსტრუმენტის და ფორმატის გამოყენებაზე და ერთადერთი მექანიზმი რომელსაც ის წარმოიდგენს რომ ხალხი აქვს ეს არის რეპრესიული ძალადობრივი ძალისმიერი მეთოდები და სწორედ აი ამის განვითარებას უყურებთ რიონის ხეობაში მათ შორის გუშინ სამუშაოების განახლება მოხდა სრულიად უკანონო მეთოდებით. ეს გულისხმობდა გადაადგილების შეზღუდვას, ეს გულისხმობდა გამოხატვის შეზღუდვას, ინტერნეტის სიგნალის დახშობას და ასე შემდეგ და ეს არის ის მეთოდები, ის ინსტრუმენტები, რომელსაც სახელმწიფო იყენებს. როგორც ხედავთ რიონის ხეობაში გუმათის დასახლებაში საპროტესტო აქცია გრძელდება არსებული ინფორმაციით რიონის ხეობის მცველები პროტესტის 161 ღამეს სწორედ გუმათის დასახლებაში გაატარებენ მადლობა ეს ირაკლი ვაჩიბერაძე იყო